Emkari მოგეხსენებათ ცხოველიდან ცხოველზე გადამდები დავადება ინფექციური დავადება. იგი Emkari ძირითადად ავადდება მოზარდი პირუტყვი 4 თვიდან 4 წლამდე. რომელიც ყველაზე კაი ნაკვები არის, რომელიც ყველაზე მსუქანი არის, პირველი იქიდან იწყებს აღნიშნული დავადება დაცემას და ლეტალობაც კიდე ძალიან საინტერესო აქვს. შეიძლება ასისული იყოს პირუტყვში და აი არ იყოს იმუნიზირებული, აცრილი არ იყოს და ამ ასისულიდან შეიძლება 15-20 დაეცეს და შეჩერდეს. სწორი რქოსანი პირუტყვი უნდა აიცრას. ძირითადად წელწადში ორჯერ გაზაფხულზე და შემოდგომაზე. კუნჩი უკეთდება არის Emkari-ს ვაქცინა 2 მილილიტრის ოდენობით, ხოლო რაქშა ვაქცინა ემფიზემატოზური კარბოკულის და პასტერელოზის ვაქცინა უკეთდება 3 მილილიტრის ოდენობით კანქვეშ. ფერმერები თვითონ უნდა გათვითცნობიერნენ, მიმართონ ვეტერინარს, თუნდაც სიტყვიერი ხელშეკრულება, თუნდაც ოფიციალურ რაღაც დონეზე ხელშეკრულების საფუძველზე განახორციელოს ეს ვეტერინარული საქმიანობა. ცინა მხრიდან დაიჭერს ან უკანა ბარძაყიდან დაიჭერს ან შეიძლება ზურგის ფორმა ხერხემლის ფორმა იყოს და ნუ შეიძლება კლინიკურ ნიშნებიც ნაკლებად აღინიშნოს ეს შესიებული ადგილი სეპტიცემიური ადგილი იმ შემთხვევაში Emkari-ის შემთხვევაში აქვს ხმა ხელის დაჭერის შემთხვევაში როგორც კრეპიტაციული ესეთი ხმა აქვს შემიძლია თქვა, რომ Emkari დავადებული პირუტყვი კლინიკური ნიშნების გამოვლენის შემთხვევაში კურნალობას არ ექვემდებარება. 2-5 დღე აქვს ინკუბაციური პერიოდი და კლინიკური ნიშნების გამოვლენებიდან სადღაც 12-24 საათში პირუტყვი ეცემა. დავადებული პირუტყვის ხორცის გამოყენება არ შეიძლება. იგი უტილიზაციას ექვემდებარება, უნდა დაიწვას და დაიმარხოს სპეციალურ მელში.